ოჯახის წევრები 43 წლის ნიკოზელ სიმონ კანდელაკს ეწებენ. ახლობლების ინფორმაციით მამაკაცი 29 მაისს თბილისის სამხედრო ჰოსპიტალში დილის 9 საათზე ამნეზიისა და დიაბეტის დიაგნოზით დააწვინეს. რის შემდეგაც იგი საღამოს 6 საათზე საავადმყოფოდან გავიდა და უკან აღარ დაბრუნებულა. მისი გაუჩინარების ამბავი ოჯახმა 30 მაისს გაიგო. როგორც ცნობილი გახდა, სიმონ კანდელაკი დაცვის თანამშრომლებმა გორის რკინიგზის სადგურზე ნახეს. ამ დროისთვის კი მისი ადგილმდებარეობა უცნობია. დაკარგულის ოჯახის წევრები შესაბამისი სტრუქტურებისაგან დახმარებას ითხოვენ. გამოვიდა საავადმყოფოდან საღამოს 6 საათისთვის და მის მერე არავის არ უნახია. გთხოვთ, მთელ საქართველოს გთხოვ. იქნება რამე ინფორმაცია აქვს, ვინმეს აქვს ამნეზია, არაფერი არ ახსოვს. და ვთხოვ მთელ საქართველოს, იქნებ ვინმე შეხვდა ან ქუჩაში, ან სადმეა დავარდნილი და იქნებ დაგვეხმაროთ და რამე ინფორმაცია მოგვაწოდონ. და გამოისახა მივიდა რა დაცვამ თქვა რომ ესე რომ მოვიდა შემეკითხა 6 საათზე რომ ისო დიდუბე სად არისო მე უთხარი რომ აქ ვარ წეხა რომ მითხავ არაო გამოვიდა და წავიდა და წამოვიდა უსწავლებია სადაც არავის ასწავლა არასწავლა არც კარგად ვიცი და გამოვიდა წამოვიდა და იმ დღიდან აღარავის უნახია მთელი საქართველოში მილიციაში გავგზავნით ყველგანვე გავაკეთეთ ინფორმაცია სურათები მაგრამ არსად არ აჩანს სადგურზე რო დაცვა იმან ნახა სურათი რო აჩვენეს ბავშვებმა იმან ნახა რომ დაახლოებით ესეთი პიროვნება იყო სადგურზე, რომელსაც უნდა ზუგდიდის მატარებელში ასვლა, მაგრამ რადგან არ ქონდა ფული, უთხოვია რომ ამიშვით და ფული არა მაქვსო და არა უშვიათ მატარებელში, მაგრამ შემდგომში უკვე მოდიოდა ალბათ ქუთაისის მატარებელი, რაღაცა მატარებელი კიდე და იმაში ავიდა, არავიდა, ეგ უკვე არავინ არ იცის.